გაკეთილი იყო რამდენიმე ხანი ეს სამუშაო ადგილები და როგორც ყველაზე ისე ჩემზედაც მოხდინა ძალიან ცუდზე გავლენა რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი რამე გაძვირდა, ყველაფერი გაძვირდა და ხალხს ძალიან უჭირს. ხო ხედავთ, აი ცარიელია ეხლა ბაზარი. აი ეს დაპირებული რაღაც მინიმალური თანხა მაინც მართლა ჩაურიცხონ, ჯერ არავის არაფერი აუღია, ყვილად რო ამბობენ, რა ვიცი. მაკარონი ზეთი რაღაცა ერთხელ მიგვიღე აი ეგეთი რაღაც. საკმარისია ერთჯერა დიდახმარება? რა საკმარისია, შვიდნი ვარ სახში და 4-5 ძა ხალხი არა მუშაობს, კატკი შემტანი არ ეყო ოჯახში. რომ მიხვიდე 5 კაცი იძგეს, 5 კაცი იძგეს და უთხრა რომ მან ერთი მასე შეო. არც ერთს არა აქვს. აბსოლუტურად არაფერი დახმარება მე არასდროს არ მიმიღია. დენზე წინა თვეში ესე იგი 71 თეთრით გადასცდა და მაინც მთლიანი გადამახდევინეს. ეხლა მილიონებს ხო არა ვაჭრობ და გეხარ და ვინ მოდის, აქეთ კიდე ან ვინ მოძრაობს ხალხი. შემოსოვალი როცა არალი ხალხი ბურის ფულზე წვალობს, ისიც გაჩერებული რო იყო, ძალიან გაგვიჭირდა ცხოვრება. ცუდად იმუშავეს, რო დაკეტეს ყველა მხარე, წასვლა, მოსვლა, აი ჯარიმები. გავლენა იქონია კი არა, კინაღამ დაგვწეს სირს. ის რომ ჯერ სახში დაგვცხეს და არაფერიდან არაფერი დახმარება არ მოგწეს, კორონა კორონა რო გაუდით, აი ეს აი, ორი ლარი უნდა ღირდე ეს. რო უნდა შევიდე და 2 საათში და 1.5 საათში უნდა გადავაგდო მე ესა. დღეში 5 ცალი, მინდა 10 ლარი აქ დავხარჯო ამ მოხრის გულისთვის. როცა რო სუნთქვა მიჭის დღესდღეობით, მაქვს მაგის საბუთი, რომ სუნთქვა მიჭის და აიფარე და იარეო. აი რა ხამ ეს ჰაერით შეგვიზღუდეს და აი ისიც მიგვაფარეს. ეხლა სოჩიკი გაგვინა ჰაერისა. დაგვიყენონ რა. დააყენონ სოჩიკები. უკან და უკან წავედით. ეხლა რო გაიხსნა ცოტა შედეგი არის შილო. ცოტა პურიფულს ვაკეთებთ, რაღაცასა შოულო. აი ესენი აი ერთჯერადებია, ეს უნდა ავიღო და გადავაგდო. ეს არის 2 საათიან, 9 საათიან. ირისთვის მინდა ეს რო უფრო ცუდია. ამას რო სუნთქა უფრო ცუდია. თავრობამ რაღაცა სტილი უნდა შეცვალოს. ნუ ხალხს დაეხმაროს. კახელი ხალხი საერთოდ მაგარი ხალხია. ეს ზოგადად არყის დალევა უყვართ. ორგანიზმი იწმენდა აი სასმელით. რა ვიცი, თოჭიკაც ყველა ისვალდა რომ არაფერი არ შეხუდეს და გამაგდა ხალხი, რა ვიცი. არიან გოხსნათ ლამაზად გამოწყობილები კახელი ხალხი.